ჩვენი ორგანიზაცია რამდენიმე წელი არის ბათუმში და მანამდე უფრო მუშაობდით, ტრენინგ კურსები გქონდათ. თუ მხოლოდ და ამ ტრენინგებს ფარავდით. თუმცა რაღაც ეტაპზე გადავწყვიტეთ, რომ ამ ტრენინგებთან ერთად მნიშვნელოვანია კონკრეტული საქმეების კეთება, ადვოკატირების კამპანია დავარქვათ, თუ რა ვიცი. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ უფრო ქმედითი პროექტი გაგვეკეთებია, უფრო საჭიროებებზე, ადგილობრივ საკითხებზე მიზანმიმართული და ესეთია ეს Drive Democracy, რომელიც არის ჩვენი ორგანიზაციის აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის, ახალი პროექტი, რომელსაც აფინანსებს USAID და ამ პროგრამით მოქალაქეები, აქტიური მოქალაქეები ჯერ გადიან ტრენინგ კურსს, გამოიმუშავებენ უნარებს, შემდეგ ამზადებენ ამ პოლიტიკის დოკუმენტს, უკვე მეორე პოლიტიკის დოკუმენტია შარშან კულტურული მემკვიდრეობის საკითხებზე მომზადდა მსგავსი დოკუმენტი, ახლა ბათუმის ცენტრალურ პარკზე და შემდეგ უკვე პოლიტიკურ ჯგუფებთან იწყებენ ამ თემების ადვოკატირებას. ანუ მთელი რაღაცა ციკლი ეს არის, პოლიტიკური დიალოგის ფორმატებია, ანუ ხდებიან თვითმმართველობის წარმომადგენლებს საკითხთან დაკავშირებულ, თქვათ, სამსახურებს, მერიაში იქნება ეს, თქვათ, სამინისტროები თუ ასე შემდეგ და ცდილობენ ამით მოახდინონ საკითხის ლობირება საჭირო უწყებებთან. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ურბანულად ყველაზე მეტად თუ დაზარალდა რომელიმე ქალაქი, ეს ბათუმი იყო. თბილისზე მეტად, იმიტომ რომ თბილისის მასშტაბები კიდევ უფრო დიდია, ბათუმის პატარა არის და შესაბამისად ძალიან თვალნათელი გახდა, ხელშესახები გახდა ის პრობლემები, რაც გამოიწვია ქაოსურმა ურბანულმა განაშენიანებამ, ხო? ჩვენ დოკუმენტში იმაზეც ვლაპარაკობთ, რომ ჩვენ გვქონდა ესეთი 50 დადგენილება ბათუმში, სადაც რეკრეაციულ ზონებში, ტურისტულ რეკრეაციულ ზონებში დაიშვა სასტუმროების ტიპის სახლების მშენებლობა. სინამდვილეში ჩვენს რეალობაში ესე ითარგმნება, ადამიანი აკეთებს სახლს, ერთ სართულს არქმევს აპარტ ჰოტელს და შესაბამისად პარკში, ბულვარში და ეს რეკრეაციულ სივრცეებში ახერხებდნენ სახლების მშენებლობას. სწორედ ამ დადგენილებამ, აი ესეთმა მიდგომამ მიგვიყვანა იქამდე, რომ დღეს 19 რეკრეაციული, 19 პარკი გვაქვს ბათუმში, პატარ-პატარები და მათ შორის ორი დიდი ახლა ბათუმის ბულვარი არის და ცენტრალური პარკი. იმის საშიშროება, რომ პარკებში, მით უმეტეს მათ შორის ისეთ პარკში, ისეთ ბაღში, როგორც არის ბულვარი, ხო, რომელსაც კულტმემკვიდრეობის სტატუსიც აქვს. ჩვენ ვნახეთ, რომ გამოცდილება კარნახობს, რომ ისიც არ არის დაცული, იმიტომ რომ იქ დაიწყო სასტუმროების მშენებლობა, მიმდებარე ტერიტორიაზე აშენდა სასტუმრო. აი პარკსაც თუ შეხედავთ, ადრე პარკის ირგვლივ სულ ორსართულიანი სახლები იყო, ამიტომ პარკიდან სახლებს ვერ ხედავდით. დღეს გვაქვს რეალობა, რომ პარკის ირგვლივ სულ მაღალსართულიანი კორპუსებია და აი აქეთ მხარეს ზღვის სანაპიროზე სასტუმროებია, ეხა ალიანსმა 54 სართულიანი ააგო და ვიცით, რომ მის გვერდით ნაკვეთებზე კიდე ორი ნაკვეთზე სურთ მაღალსართულიანი სასტუმროს მშენებლობა. რაც იმას ნიშნავს, რომ კიდე უფრო იკეტება სივრცე. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ საფრთხე, რომ უცებ ერთ დღეს პარკში შეიძლება რაღაც აპარტ ჰოტელი მივიღოთ, თეორიულად ვიძახი. ამისი არსებობს. და ამიტომ მნიშვნელოვანია გარდა იმისა, რომ კანონია, პარკია და რეკრეაციული ზონა, გვინდა დოკუმენტი, განვითარების დოკუმენტი, სადაც ჩვენ ყველანი ერთად ამ ქალაქში მაცხოვრებლები შევთანხმდებით, როგორი ტიპის პარკი არის ეს, რეკრეაციული ზონაა თუ კომერციული სივრცეა, სადაც უბრალოდ ხეები არის და შეგვიძლია შემოვიაროთ. თუ ეს არის რეკრეაციული სივრცე, საჯარო სივრცე, სადაც ბავშვები დაგვყავს, მოხუცები დადიან, ახალგაზრდები ერთობიან. აი ეს უნდა განისაზღვროს და შემდეგ ამ დოკუმენტში დეტალურად იქნება გაწერილი, აი დეტალურად სად რა ხე, როგორ და რატომ უნდა იყოს, როგორ უნდა განვითარდეს. თუ რამე ცვლილება იქნება, დიდი ჩართულობა იქნება საჭირო მოსახლეობის, რომ ეს ცვლილებები მიიღონ. ამიტომაც ჩვენ გვინდა ისევე როგორც ბათუმის ბულვარისთვის დაიხარჯა თანხა და მივიღეთ გეგმა, რომელიც სამწუხაროდ ჯერ არ არის დამტკიცებული, თუმცა იმედი გვაქვს, რომ მალე დამტკიცდება. დაახლოებით ისეთივე იყოს ცენტრალური პარკის, იმიტომ რომ ეს არის იმ ტიპის პარკი, რომელსაც ისტორია აქვს, ზუსტად იმ ხალხი, როგორც ბათუმის ბულვარი. და ფიქრობ იმსახურებს, რომ უფრო მეტად იყოს დაცული და ეს რაღაცა კონკრეტული ჯგუფების დაინტერესებული პირების თუ კომერციული ინტერესების მქონე ადამიანების რაღაც ერთჯერად აქტივობებს არ შეეწიროს ჩვენი საჯარო სივრცე.
პარკი არის საზოგადოებრივი სივრცე, ესე იყო ისტორიულად და მგონია რომ პარკის კომერციალიზაცია, მაშინ როდესაც სულ კომერციალიზაციაზე ვფიქრობთ, ხო, მთელი ქალაქის. პარკის შიგნით ალბათ არასწორია. მომიჯნავეთ, კი ბატონო, გვაქვს აგერ, თქვათ, კაფეც, თქვათ, სავაჭრო ცენტრები. არ არის პარკის ტერიტორია ისეთი დიდი, რომ ვერ შეძლოს ადამიანმა თუ კი რაიმე საჭიროება აქვს გასვლა მარტივად პარკის ტერიტორიიდან. ამიტომ პარკის შიგნით რაღაცა ეს უნდა იყოს სივრცე, სადაც ჩვენ ასე ვხედავთ, რომ რომელიც კომერციალიზაციისგან პირიქით იქნება დაცული. ამ დოკუმენტს როცა ვაკეთებდით კონკრეტულად ბათუმის ცენტრალურ პარკზე, ამოსავალი იყო ის, რომ პარკი ყოფილიყო თუ გამოვიყენებთ ამ ტერმინს ძალიან ინკლუზიური და ხელმისაწვდომი ყველა ჯგუფისთვის, სოციალური ჯგუფისთვის, ვინც ბათუმში ცხოვრობს. იმიტომ რომ არ არის ხო ბათუმი განებივრებული რეკრეაციული სივრცეებით და რაღაცა თქვა გარეუბნები და შემდეგ ამაზეც ცალკე მიდის მუშაობა. რაღაცა პარკში მოდის ყველა ჯგუფის წარმომადგენლები, თქვა ბავშვები, რომელთა მშობლებს შეიძლება არ აქვს 5 თუ 3 ლარი, რომ ატრაქციონზე მიიყვანოს შვილი, ხო? არ აქვს თქვა ის თანხა, რომ რაღაცა შეიძინოს სათამაშოები ბავშვისთვის. ამიტომ ჩვენ ესე წარმოგვიდგენია, რომ პარკი, რომელიც ისტორიულად იყო ის ადგილი, სადაც დასვენების ადგილი ბავშვებისთვის, მშობლებისთვის, სადაც იყო ბევრი სივრცე უფასო, ხო? თუნდაც ახლო წარსულში გვახსოვს ქვიშის მოედანი, თქვათ, სასრიალოები. აქ, თქვათ, ესეთი ჯგუფებისთვის მხოლოდ ერთი პატარა სასრიალო ატრაქციონების მომიჯნავეთ, საიდანაც ჩანს ეს დიდი ბატუტი, თქვათ, დიდი ატრაქციონები, ეს არ არის, ნამდვილად არ არის სამართლიანი განაწილება სივრცის და ნამდვილად არის, ვიტყოდი ამ ტერმინს, დისკრიმინაცია იმ ჯგუფების და იმ მშობლების, ვისაც არ აქვთ შესაძლებლობა, თქვათ, გამოიყენონ ეს რაღაცა გასართობი ადგილები, ხო? ამიტომ გონია, რომ პარკი სწორედ ამ მიმართულებით უნდა განვითარდეს. პარკის ინფრასტრუქტურაც ისეთი აქვს, ხო, ველური ბუნება არის შერწყმული რაღაცა დასასვენებელ ზონასთან. ამიტომ რაღაცა ეს ბუნებრიობა უნდა გამოიხატოს დასვენების, გართობის ადგილებში და უფრო მეტი უნდა შეიქმნას ეგეთი ადგილები. ყოველთვის ეს ცენტრალური პარკი იყო ექსპერიმენტების რაღაცა სივრცე. ყოველთვის ყველა ჯერზე როცა ხელისუფლება იცვლებოდა, არა მარტო სახელი ეცვლებოდა პარკს, არამედ ერთპიროვნულად ადამიანები იღებდნენ გადაწყვეტილებებს, უნდათ რაღაცა დეკორატიული სივრცე ყოფილიყო, ველური სივრცე ყოფილიყო, როგორ უნდა დაგეგმარებულიყო. ეხლა ჩვენ გვახსოვს ყველაზე მძაფრად მაინც 90-იანი წლები გვახსოვს, მეც მახსოვს უკვე ეს პერიოდი, როცა ასლან აბაშიძემ გადაწყვიტა თუ გახსოვთ აი ამ ტერიტორიაზე ხა სადაც ვართ, ღობე იყო, გაცილებით დიდი იყო გამწვანების წილი ამ სივრცეში, პარკთან იყო კოლონადები, მთლიანად ეს ტერიტორიები გადათხარეს, ხეები ამოიღეს, მინდვრები დააგეს და აბსოლუტურად შეცვალეს გარემო. ჩვენ გვჭირდება რაღაცა დიდი სივრცე, სადაც დავისვენებთ, ხო? და გვექნება აი ეს სივრცე, სადაც ბუნებრივ გარემოში ვიქნებით, ხეებთან, ყვავილებთან, ბავშვები ითამაშებენ და ასე შემდეგ. ნელ-ნელა ეს სივრცე გვიქრება. აი თუ დავაკვირდებით მაგალითად, ხო, ჩვენს ირგვლივ სივრცეს, ექსპერიმენტულად, აი უცებ, ამინი ტირიფებია, ტბა, ირგვლივ რაღაცა მოფიქრებულია, იმიტომ რომ ჩრდილი ეცემა, კარგ კონტრასტს ქმნის, ლამაზია ტბაში ირეკლება, ამას ნაფიქრი იყო, ხო, როცა ეს გააკეთეს. ამის შემდეგ უცებ ვღებულობთ აი დეკორატიულ თუ არ ვცდები ისინია საკურებია და დარგული თუ არ ვცდები, აი აბსოლუტურად შეუსაბამოა თვალისთვის, აი არაპროფესიონალისთვისაც გაუგებარია იქ რატო არის საკურა. თუმცა მივიღე ძალიან დიდი რიგი. აი მაგალითად აი აქ იაპონური კუთხე რო არის ჯუჯახეებით დგას ძალიან ლამაზი და უცხო ჩვენთვის. აი იმ ტერიტორიაზე სივრცე იყო მთლიანად გახსნილი და როცა პარკში შემოდიოდი, აი ეს იაპონური ხეების ეს მთელი კომბინაცია იყო ძალიან ლამაზი, ბავშვები თამაშობდნენ აქტიურად. ეხა გააკეთეს ალიები, ანუ სასეირნო ბილიკები, იყო იქ ბილიკები, მაგრამ ამ ბილიკებზე ირგვლივ გააკეთეს ხეთა რიგი. ერთის მხრივ ამ ალიაში რო შედიხარ, ეს სასიამოვნოა, მაგრამ თუ შორიდან შეხედავ, მიხვდები, რომ ეს სივრცე იაპონური ამ კუთხის მთლიანად მოშლილია და ერთგვარად აი სივრცის შეგრძნება, რაღაცა სიმწვანის შეგრძნება მაინც გიქრება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ და ჩვენ მოქალაქეებს რაღაც ნაწილი ვფიქრობთ, რომ იმისთვის რომ რაღაცა დაირგოს, იმისთვის რომ განვითარდეს პარკი, ამაზე უნდა იმუშაოს პროფესიონალებმა, თუმცა აუცილებელია მოქალაქეების, ადამიანების, ამ პარკის მომხმარებლების ინტერესების გათვალისწინება.
ეხლა ერთი როგორ უნდა მოხდეს, ხო, ჩვენ კანონში გვიწერია თვითმმართველობის შესახებ კანონში, რომ აუცილებელია მოქალაქეები იყვნენ ჩართულები. არავის არ აქვს ილუზია ხა რომ მოვლენ ჩემთან და სოფოეს როგორ გავაკეთოთ, არც უნდა მკითხონ, ხო? მაგრამ ჩვენი ინტერესების შესწავლა უნდა მოხდეს, ჩვენი საჭიროებების შესწავლა უნდა მოხდეს ყველა ჯგუფის და ამის შედეგად მივიღებთ საჯარო სივრცეს, სადაც ერთის მხრივ გვექნება ის, რომ ეს არის რეკრეაციული დასასვენებელი სივრცე და მეორეს მხრივ იქნება ის, რომ ყველა ჯგუფისთვის ეს იქნება რაღაცა სასიამოვნო მოსახერხებელი დასვენების ადგილი. ეხლა რატო ვამბობ ამას? ჩვენ გვახსოვთ აი 2018 წელს ბათუმის მერმა თქვა, რომ ჩვენ პარკის კომერციალიზაცია უნდა დავიწყოთო, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირი გვიჯდებაო პარკის შენახვაო და აი ეს ტერიტორია, სადაც ეხლა საქანელები ადრე ის იყო მერიის ბალანსზე და საკმაოდ დიდ ხანს ახერხებდნენ შეენარჩუნებინათ საკმაოდ დაბალი ფასი, იმისთვის რომ ყველა სოციალური ფენის მომხმარებელს შესაძლებოდა ბავშვი მieყვანა და ეგ სივრცე იყო მათთვის რაღაცა ადაპტირებული. თუმცა იმას შემდეგ რაც კომერციალიზაცია მოხდა, ერთის მხრივ კარგია ხო, სახელმწიფო ხარჯები შემცირდა, უკეთესი სათამაშო ატრაქციონები გაკეთდა, თუმცა ფასები იმდენად მაღალია ჩვენი სოციალური ფენისთვის. პრაქტიკულად მივიღეთ ჩვენ სოციალური დისბალანსი საჯარო სივრცეში, სადაც მშობლები ვალდებული იძულებულები არიან, რომ აი ამ სივრცეში საერთოდ აქეთ მხარეს არ შემოვიდნენ. შემდეგ უკვე დარჩა მარჯვენა მხარე, სადაც კარგად აითვისეს მოქალაქეების დიდმა ნაწილმა, იყო მინდორი, რაღაც პლედებს ვაფრენდით, ფრიზით თამაშობდით და ასე შემდეგ. და უცებ მოულოდნელად გააკეთეს რაღაცა დეკორატიული გულის ხეების გაუგებარი, ჩემთვის გაუგებარი, ალბათ ვიღაცისთვის გასაგები, მაგრამ ანუ რისი თქმა მინდა იცით, რომ არ ხდება გააზრებული რაღაცა აქტივობები პარკში და ეს იმის ბრალია, როცა ჩვენ დოკუმენტზე მუშაობდით, აღმოვაჩინეთ, რომ პარკს არ ყავს ადმინისტრაცია. ანუ არ არსებობს ადამიანთა ჯგუფი, პროფესიონალები, რომელიც მუშაობენ, ამ საჭიროებებს იკვლევენ, ამის მიხედვით გეგმავენ და ასევე ჩართული ყავთ, თქვათ, არ ვიცი, მებაღეები, რომლებიც ამას გათვლიან, ანუ რა ტიპის მეცენარეები უნდა იყოს, ან ფუნქციურად როგორ შეიძლება ეს სწორად გაკეთდეს. მოკლედ, დღეს პარკში არის სრული ქაოსი. მის განვითარებაზე არავინ არ მუშაობს. ამიტომ ჩვენ გვაქვს ინიციატივა და ეხლა პროექტიც დავიწყეთ ამაზე, რომ მოქალაქეების ჩართულობა გავზარდოთ, ანუ მივაწოდოთ ინფორმაცია რა ხდება. ყველაზე დიდი გამოწვევა ეხლა დღეს პარკში რაც არის, ეს არის ზოოკუთხე, ეგრეთ წოდებული ზოოპარკი, რომელიც ვიცით, რომ 9000 კვადრატული მეტრია, საკმაოდ დიდი ტერიტორია არის და ის უნდა გადავიდეს მწვანე კონცხზე, ანუ ჩაქვის ტერიტორიაზე, სადაც უფრო დიდი ზოოპარკი მოეწყო. ეს იმას ნიშნავს, რომ პარკის ეს ტერიტორია მთლიანად გათავისუფლდება. და ჩვენ გქონდა მოლოდინი და ეხლაც მაქვს ეს მოლოდინი, რომ ოდესმე თვითმმართველობა დაიწყებს ღია დისკუსიას, მოქალაქეების გამოკითხვას, რომ რა შეიძლება აქ იყოს, რა სივრცე შეიძლება იყოს. ამიტომაც ვფიქრობთ, რომ თუ ამას არ აკეთებს თვითმმართველობა და ამაზე არ იწყებს დისკუსიას, ჩვენ ჩავაყენოთ საქმის კურსში მოქალაქეები, ვინც ყოველდღიურად ამ სივრცეს იყენებს, რომელიც ყოველდღიურად თუ თვეში ერთხელ იყენებს, ანუ უბრალოდ აქვს განცდა, რომ ცენტრალური პარკი უნდა იყოს სრულად მორგებული მოქალაქეების ინტერესებზე, ავუხსნათ, რომ ესეთი მოცემულობა გვაქვს და დრო არის ჩვენ ვუთხრათ მაშინ თვითმმართველობას რა გვჭირდება, რომ უცებ სიურპრიზი არ დაგხვდეს. სულ არის ესე, თვითმმართველობა რაღაცას გააკეთებს და შემდეგ ჩვენ უნდა მოვერგოთ, მოგვეწონება ან არ მოგვეწონება. ანუ პოსტფაქტუმ გვაქვს რეაქცია, ან მოგწონს, ან ვაპროტესტებთ. ამიტომ ჩვენი გზამკვლევის და ამავდროულად აი ამ პროექტის მიზანი ეს არის, რომ თვითმმართველობას რეალურად ვუთხრათ, თვითმმართველობას ვაიძულოთ, რომ კანონში არსებული მოცემულობა რეალობად აქციოს და ეს საჯარო სივრცე ისე დაიგეგმოს, როგორც მოქალაქეებს გვჭირდება. და შემდეგ უკვე პროფესიონალები ჩართოს. ანუ გეგმა გააკეთოს, ამის განვითარების გეგმა, შექმნას ადმინისტრაცია და იმათმა იკვლიონ და შემდეგ უკვე პროფესიონალების ჩართულობით მივიღოთ ამაზე უკეთესი სივრცე, იმიტომ რომ არც კარად არის ამის პოტენციალი, რომ ეს პარკი იყოს კიდევ უფრო კომფორტული და უფრო ორიენტირებული ჩვენს ინტერესებს.
ამ დოკუმენტზე მუშაობს რა თქმა უნდა ჯგუფი, თუმცა ჯგუფს ყავს ასევე ექსპერტები, რომლებსაც თქვათ ქალაქმგეგმარებლები, урბანისტები, კონკრეტულად ვისაც ეხება ეს საკითხები, რომლებსაც აქვთ მსგავსი გამოცდილება იგივე დედაქალაქში. მათი რეკომენდაციაც იყო ერთგვარი, ეს მაგალითები შემოგვეტანა ჩვენს გზამკვლევში. მით უმეტეს, როდესაც გვაქვს ესეთი პოზიტიური მაგალითები ძალიან ახლოს, ხო? მით უმეტეს ჩვენ ვხედავთ, რომ დედაენის პარკის რეაბილიტაციის შემდეგ როგორი იმატა იქ ხალხთან აკადმა და როგორი დატვირთულია და როგორ მოწონთ თბილისელებს განახლებული დედაენის პარკი. იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ აქ, არ წავიდეთ შორს, არ გავაკეთოთ თქვათ რთული დოკუმენტები, რომლებიც დროში გაიწელება, ავიღოთ თუნდაც, რა ვიცი, რაღაცა საზომად ეს დოკუმენტი, თბილისის მერის წარმომადგენლებს, საკრებულოს წარმომადგენლებს ვთხოვოთ გამოცდილების გაძიება. ეს ხო ყველაზე მარტივია, ალბათ რაც შეიძლება რომ გააკეთდეს. ფინანსურადაც ადვილად შესაძლებელია და ისეც დროშიც, ადამიანური რესურსი ყველაფერი მოიძებნება ამისთვის. მხოლოდ სურვილი და ნება არის ამისთვის საჭირო. ჩვენ რაღაცა ესე დავინახეთ ეს პრობლემა, როდესაც მუშაობდით ამ დოკუმენტზე. რეალურად ამ კონკრეტული მოცემულობით ჩვენ არ გვაქვს განცდა, რომ აუცილებლად ხვალ აი რაღაცა ინფორმაცია გვაქვს და აქ რაღაცა შენდება. თუმცა ჩვენ გვაქვს გამოცდილება, 20 წლიანი ძალიან ცუდი გამოცდილება, როცა ყველაზე მნიშვნელოვანი და ხელშეუხებელ სივრცეს, მაგალითად ბათუმის ბულვარში, ჯერ ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ააშენეს, შემდეგ გვერდით რაღაც შენობა მიუდგეს, შემდეგ ამბასადორის 16 სართულიანს რაღაცას აშენებენ. აბსოლუტურად უგულებელყოფილია ეს საჯარო სივრცე. და ყველაზე საოცარიც რა არის, რომ მოქალაქეების პროტესტი აბსოლუტურად არ იქნა გათვალისწინებული, რაც არის წარმოუდგენელი ამბავი. ჩვენი ინტერესი უნდა იყოს უპირატესი. და სანამ პოსტფაქტუმ მივიღებთ, რა უკვე რაღაც გადაწყვეტილება მივიღეთ და დამტკიცებულია და სასამართლოს მიმართეთ, აი აქამდე გვინდა დღის წესრიგში დადგეს ეს და იმ მოქალაქეებს, ვისაც ეს გვადარდებს, გვაწუხებს, ყოველდღიურად ვგრძნობთ, მაგრამ შეიძლება რაღაცა ნაწილმა არ იცით, როგორ შეიძლება თვითმმართველობაზე ქონდეს გავლენა. აი ამ დოკუმენტის საფუძველზე ჩვენ შევეცდებით, რომ ერთის მხრივ თვითმმართველობის წევრებს ვაჩვენოთ ჩვენი კვლევები, ჩვენი მიგნებები, დოკუმენტები, კანონები და მეორეს მხრივ მოქალაქეებს უთხრათ, რისი უფლება გვაქვს. აი ეს რომ მითხარი, რომ გაწუხებს, როგორ შეიძლება რომ ეს ასახო, როგორ შეიძლება თვითმმართველობას უთხრა, რომ აი ეს გინდა და როგორ შეიძლება ეს მიიღო. ეს ჩვენ ახლა უნდა გავაკეთოთ, თორე შემდეგ უკვე პოსტფაქტუმ ჩვენ ნახეთ ბულვარის მაგალითზე, რომ შედეგი არ გვაქვს. თვითონ პროგრამაც ამას ითვალისწინებს, რომ რეგიონში არსებთა ქალაქში, ასევე რეგიონში არსებულ პრობლემებზე პოლიტიკურ ჯგუფებს, პარტიებს, თვითმმართველობას, თქვა სხვა ინტერეს ჯგუფებს შესთავაზოს მოქალაქეთა ხედვა. თუ როგორ ხედავენ მოქალაქეები სხვადასხვა პრობლემების გადაჭრას და მეორე მხრივ მოქალაქეებსაც გაუჩინოს იმის განცდა და სურვილი, რომ სხვადასხვა პრობლემებზე იმუშაონ არა მხოლოდ ლოზუნგების დონეზე, არამედ სიღრმისეულად იკვლიონ ეს პრობლემები და არგუმენტირებულად უკვე კვლევის საფუძველზე, სხვადასხვა გამოცდილებების გაზიარების საფუძველზე დააყენონ თავიანთი მოთხოვნა ამ პოლიტიკურ ჯგუფებთან. პარკთან დაკავშირებითაც ისმის ხოლმე ხშირად სხვადასხვა მოარული ხმები, რომ მაგალითად ზოოპარკის ადგილას იგეგმება კორპუსების აშენება, სასტუმროს აშენება, თქვა პარკის მომიჯნავედ ხედავთ უკვე მიმდინარეობს აქტიური მშენებლობები, ხო? და მნიშვნელოვანია ეს სივრცე, რომელიც ისეთივე ძველია, როგორც ბულვარი და არის ისტორიული, მართალია ძეგლის სტატუსი არ აქვს, მაგრამ ისტორიული ადგილი, ბათუმელებისთვის საყვარელი ადგილი დავიცვათ და განვავითაროთ ისე, როგორც ჩვენ ბათუმელებს, მოქალაქეებს ამ ქალაქში მაცხოვრებლებს გვინდა. ხო, სწორედ აქ ამაზე დავიწყეთ ფიქრი, ბევრი კომპონენტი გაიარა ამ დოკუმენტმა, სანამ მიიღებდა საბოლოო სახეს, მათ შორის იყო კვლევა, მათ შორის იყო დოკუმენტების მოკვლევა, სხვა გამოცდილებების მოკვლევა, როგორც უცხოური, ასევე ძალიან შორს რომ აღარ წავიდეთ, იგივე თბილისში რამდენიმე პარკის რეაბილიტაცია მოხდა, ხო? დედაენის, აი ვაკის პარკში არის დაგეგმილი, ხო? იპოდრომზე ცენტრალური პარკის მშენებლობა იგეგმება იგივე სახელწოდებით, როგორც ბათუმის ცენტრალურ პარკს აქვს, ხო? და ეს გამოცდილებები აი ჩვენს დედაქალაქში არსებობს და ამ გამოცდილებების აღება შეგვიძლია. ხო, შეგვიძლია ეს პარკი განვავითაროთ ისე, ზუსტად როგორც ჩვენ გვინდა და მით უმეტეს ჩვენ აქტიურად მიდის მსჯელობა იმაზე, რომ ზოოპარკი გადადის და ამხელა სივრცე პარკის ტერიტორიაზე უნდა გამოთავისუფლდეს. თქვა სხვა
ადგილებსაც, სხვა საკითხებსაც რო დავანებოთ თავი, რაც პარკში არის დღეს აქტუალური და პრობლემური, ხო? აი ამ სივრცის მართლა ისე გამოყენება, როგორც ადამიანებისთვის, აქ მაცხოვრებლებისთვის, პარკის მომხმარებლებისთვის არის საუკეთესო, აი ეს იქნება მართლა მნიშვნელოვანი ნაბიჯი და მნიშვნელოვანი საქმე როგორც მოქალაქეების მხრიდან, ასევე თვითმმართველობის მხრიდან. და გარდა ამისა, წინა საარჩევნო პერიოდია, ხო? ჩვენ გვინდა რომ ეხა მთელი სექტემბერი აქტიურად ვეცდებით პოლიტიკურ პარტიებს შევთავაზოთ ეს თემა, წარუდგინოთ ჩვენი დოკუმენტი და ვთხოვოთ მათ, რომ წინა საარჩევნო პროგრამებში იყოს ეს საკითხი გათვალისწინებული. წინა საარჩევნო შეხვედრებზე მიაქციონ ამ საკითხს დიდი ყურადღება. ვთხოვოთ როგორც სახელმწიფო პარტიას, ასევე ოპოზიციურ პარტიებს და რაღაცა მათი აზრის მობილიზება, საერთო ხედვა ჩამოვაყალიბოთ კონკრეტულად ამ თემის გარშემო. ეს ლოკალური თემაც რაღაცნაირად იქნება იმის წინაპირობა, რომ პოლიტიკურ ჯგუფებს სხვადასხვა ინტერესების თუ იდეოლოგიების განსხვავებულობის მიუხედავად შეუძლიათ კონკრეტულ საკითხებზე, რაც ქალაქისთვის მნიშვნელოვანია, შეჯერება. აი ეგეც არის ერთ-ერთი მიზანი ამ ჩვენი რაღაცა წამოწყების და პროგრამის.